كامي دام تو بده سوار زلي دام خودا دراو كني ور غابيكه اماشيا ساكني انج كديلام شيدوبيس ديلام شيدوبيسه موجسالمبيت قولا را ختبا چونس تاوس دغس ديليدان ديلام ძალიან მიყვარს აი ესეთი ძალიან ესეთი სახლური გემრიელი ღვეზელი გამოვაცხოთ ატმის ო დავატრიალოთ ატმის არომატები და თან კარგი ცივი ყავაც მივაყოლოთ კარგი ცივი ყავა ყოლოთ ცივი ხი არ მოიცავს ხელი დავიწყოთ და შემდეგ ცივზე გადავიდეთ არა იყოს სადაც პირველ რიგში მე დრო არ დავკარგე და დავიწყე ატმის დაჭრა მაყურებელს ვაჩვენებ აი ესეთ თხელ დაჭრებად დავჭრათ ატამი როგორც მოგვიხერხდება რა თქმა უნდა თუმცა შეზღუდვა არ გვაქვს როგორც გვინდა ისე დავჭრათ კანი ამაზე გვინდა კი კანიანად რომ ფერები შევინარჩუნოთ აი ხელთათმანი არჩი ხო მაგრამ მე უნდა ჭამოს თუ ხელთათმანოთ მე მგონი მე და არჩილი ერთ მდგომარეობაში მე კანთან ვერ მეგობრობ ერთი ხوار გავწკნათ შეგვიძლია ის მხარე რომ მიირთვას არჩილი შეგვიძლია ერთი გავწკნათ თუმცა გამომცხვარს არჩილი არ აქვს მე შენი თვისებები რომელიც მე და შენ ამ შემთხვევაში გვაწუხებს ახლა დავისწრებ მე ღვეზელის თომის მომზადებას პირველ რიგში დაგჭირდება კვერცხი და შაქარი, რა თქმა უნდა, ვიწყებთ გოგლი მოგლის, რა თქმა უნდა. გოგლის საბაშო ანიმაციონი. ეს არის 3 კვერცხი და 120 გრამი შაქარი. მანამ სანამ გიგავთქავს, უნდა თქვა გრამი. ო, შეკეთო გრამი, გრამები, გრამები. გავთქვიფოთ და მე მაყურებელს ასე რომ ეთქვი რომ ჩვენ ამ ღვეზელისთვის საერთოდ არ გჭირდება მიქსერი, სათქვეფები, ზედმეტი, აი ესე ხელი სათქვეფი, ჩაგაძლიათ. რა კარგი, ასეთ ერთში არის ზედმეტი ხმაური, რა კარგი. ნამდვილად, ნამდვილად. მე ეს ამას რომ გავთქვიფავთ. კი ბატონო. ლიმნის საწური კი გვაქვს, მაგრამ ცედრისთვის დაგჭირდება კარგი საწური. ეს ლაშამ შემოიყოლა წერა. ეს ჩვენი ამ შემთხვევაში გოგლი მოგლი, რომელსაც ვუმატებ გამდნართ ბილ კარაქს აი ასე. ო როგორ უნდა შევინარჩუნო? მაგ ეგის ყოველთვის მიჭირს ფათა შორი 75 გრამი. აა. დაქცევა. და შევინარჩუნოთ ტიკა? ეს კარაქი რომ ვადო, ძალიან ცხელია, თან მეჩქარება რომ ჩავა, ხა მე უცებ აი მაგდება. აი ფათა შორის ერთი არ 10-15 წუთით ადრე რომ გაადნო, ის კარაქი არაფრით არ შესქელდება ისე რომ ვერ გამოიყენო. ცოტა თეთრს კი გაიჩენს, მაგრამ სქელი არ იქნება. მე აქ მაქვს ჩვენი ღვეზერის მთავარი ინგრედიენტი, ეს რძი არ გეკონოთ ჩემო ძვირფასებო, ეს არის ნაღები, ამ შემთხვევაში ეს 20%-იანია, თუმცა გინდა 35%-იანი გამოვიყენოთ, გინდა კიდე უფრო დაბალ პროცენტიანი, ჩვენ არ გვიქნის პრობლემას. არა, კარგად ცხიმიანია, უბრალოდ ნაღები ჰაერონებას აძლევს ძალიან, აი სიფუფულეს აძლევს ამ შემთხვევაში ჩვენს ღვეზელს. ამიტომ ნაღები და არა რძე, მაინც ნაღები. ხო, შე რაღაცა რძეს არ ანიჭებ უპირატესობას, ნაღებს ნაღებზე ვარ ორიენტირებული, ალბათ შედეგი, შედეგი. ხო, ესე იგი შენ ხარისხობრივად შედეგი ბევრად უკეთესია. ისეთ სტრუქტურას გაძლევს, თუ ფაქტურას როგორ ეძახიან ცომს? სტრუქტურას, სტრუქტურას, რომელიც საჭიროა. კი ბატონო, ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ ბევრად კარგი გამოდის. ახლა მე დავამატებ შრალ ინგრედიენტებს ჩვენს ამ თხევად მასას. აქ მაქვს მარილი და მწიკვი აუცილებლად. ა აქ მაქვს გამაფხვიერებელი და ვანილი. ვანილი რამდენია? რომელი ვანილი? ვანილი ერთი შეკრა, როგორც არის დაახლოებით 10 გრამამდე. კი ბატონო, ნუ რაც შევახო მე ხა შეკრაში იმას. მე სუპი ხოლმე. კი ამბობ, რა თქმა უნდა, წარებს ვანილი მე. ვანილინი. ამ შემთხვევაში ჩვენასაც მიიყენებს ტიკა ვანილინია. ეს არის შაქრიანი ვანილი, რომელიც არ ამწარებს, ნამდვილად. უკვე განეიტრალებულია სიმწარე. უკვე ამწარებული. ვილის გავამატოთ პირდაპირ. ესეც ასე. რამდენი იყო, ე? კვილი გვაქვს 240 გრამი და ახლა ჩვენ რომ მოვზელთ ცომს, მიხვდებით დამატება გვინდა თუ არა, მაგრამ ჩვენ ცომი უნდა გამოვიდეს არც ხელი, არც თხელი. ხო, იმიტომ რომ ლევანს უყვარს აი ესეთი საშუალო რა. საშუალო სტრუქტურის, კი არა და სისქის, რომელიც მოგცემს მე კარგ სტრუქტურას, რომ ამოვიდეს. ესეც ასე. მარიზით კარგად მოვზილოთ ერთგვაროვნებამდე, ეს რაც აუცილებელია. აუცილებელია. ცომს ზელა ზედმეტი არ უყვარს, თუმცა კარგად უნდა გაიხსნას, ამიტომ მაქსიმალურად ეცადეთ, რომ აქ დრო თქვა არ დაზობოთ და კარგად
خو ساعت سارو خورد. ساعت سارو. کی امیتی رو گاوا که تو از اگریتیت آمو پویت پویته؟ امیتی چه ساعت لبریا؟ اوبرالد ماری. خو خمارگ. سازلی ما این س پروductیه. امیت رو کارگات ستیلو فامشم تو خواشی موزل است. صومی سرگان صومی سازلی اتوره. شو گزیلی است که ما بیخانه تو برود سد مت مت صوم استایک. آبپس تیتون. کارگشین گنده. سد آبیرسه. ایباد. میک ایده از امیت رو استاد زالیان تو آلبا رو کرد. صوم سمت رو میری سیتی پوم پول آگر نمی‌دونم. آرود تو. ولی تو برات دکاوست نه. رچاورد. نمی‌دونم. نمی‌دونم. اسیکا که تو رفته بیسه آگریم رچاورد. بسه تو ماله و اون دم و غواروی که. کی باتون؟ خدا خدا. ایرو گرات. ایده اون دا. می‌خوام گنیارم. اما صوت آب کلی چیز ده بدن. ایده اون دا. چه می‌آید؟ چه شم دا. می‌چی چاوا خریدی؟ اخلاق. می‌روم کپیلی قوی. ام خوزلی سابتوری دا. ای تورم. آنام از گیب می‌ویند ما. اخلاق. رات آم وقت از کلیش چاقریس پروتکسی رات Բերձ խիսոմ աղմոչտա, ծոտ ամոզրդիլի ռոգործ չանս, մեզ ամի կարձ խիտրոց ամոմ իմ զադեմբի է, արդամ չիրվեմբի է, պակրաբրու է դորասոր մոց գրամզեմ է, իրամդեմբ է, մեր է Ինդիվիդուալ ուրի � Ալո գամոցտիլի դարեուլի գոգոխա։ Հաճաս մաչկատաս խուրիս մովթու։ Արա, չէ ուլեպրիս, անդարդու կասիկ ուր մաչկատաց, ասաց մի չէ ուլեպրիս, ասլ է ուլեպի է։ Այ, հապ, սիսքիս ունեք, ոս ծամիրո կավոյիտիս, այ Իմ դրով ձան ատխասրով շեպի, ձան ասետի է, ձան բերուշում շեպի, ձան կույլիանի էր, բեղջին մարդիվատք էտք, այլ ստրուկտուրաս միղթտեպի կախուրաբույթ, ապա մուդում էտ կոնդես կորդիտ, դրում դա ասխավ, դրում Հայգետի գինդա, խոտ ամտոմիս ես կելիա, ես կելիա. Ես ուկ կարգի է ամեստուս։ Ես կարգի է, ես հարոյի խոյս։ Հայշեմ խոյաշի մաչկատ էվի, շեմ խոյաշի սոտ։ Ես հետի սիսկիսետ չէ իլ, ոկե։ Մանամդել իրացի խորաս։ Մանամդել առա, մանամդել իրացի խոր իսալ են խելի գամովիտ։ Այ, այն նախերակա ինպորմացի է դավամատ է, ույց չեմ նա իրաց ալոբդիտ, ռոմ خو لاش رو شنیدم مخاطر میشه اما من دیدم استودیویی اما نمیتونم دستیت ادغام باشه باشی چه میشول هپیت زانک اولت خوبه نمیتونم میشه اما من امسالم نمیتونم دستیت ادغام باشه باشی زانکی خواهد رات آم خواهد میکنم تا امیتونم خواهد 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 لاشا میاره Սե դարձ մի այմ գոս է խաղագեր միստույի այդա։ Մե ամարը միստույի այդա։ Մոտյութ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 յ Եթի խսախոցի ավի խոտա կադավիտեց սպորտիս ամպես է։ Մե գոգրելու սպորտի մովիդա, մանդվիթոն, թավատ։ Սավիտ է, թու ջերանաստանվան։ Այդ թու անիչկաշեն թու դա ասրուլ է։ Այս գամո, ծոտ ատից ոտից մետից խոյբոտա խումելշի, մագրամ ես առապերի, թավարի է, չվեն մամա ուրեբել մայից ոտեսրոմ, թավիսի խումելիս մի խետույթ հարեգուլիրոս տեմպերատուրը, չվեն ծոտ ատմեմիս մոգով բրածամա, թալի է, մագրամ, ես �
ეს
გაზელი ქონდა? არი, მე არ ვჭამდი იმას. შენ თუ დაინახე, მე არ ვჭამდი. ყო ოჯახის წევრები. ჩემო თინათინ, ამასობაში კი გაილია. მოეწონება ახლა თინათინს რა თქმა უნდა. მე მიყვარს ეგეთი მსგავსი გაზელი, აუქნა. კრემიანაც მიყვარს, მაგრამ ესეთები ძალიან მიყვარს, აუქნა. ძილასო. ტელემაყურებლებო, ასე გავლიე ჩვენი საეთერო დრო, ასე სხარტა და სწრაფად გავი და ახლა ბიზნესის დროა რუსთავი ორზე, სოფო ხანაშვილი ეგველოდება თავის სტუდიაში, რომელსაც აქედან ვულოცავთ და გვიყვარს. აუ, ეს გვინდა და გვეთქვა. ყველაფერს აუკეთებს ისურვებს, სოფო. გაბედნიერებას ასე ქვია ამას, ნამდვილად გვინდა რომ სულ ბედნიერი იყოს მთელი ცხოვრება.